ლოცვითა წმინდათა მამათა ჩვენთათა უფალო იესო ქრისტე ღმერთო ჩვენო შეგვიწყალენ ჩვენ. ამინ. დიდება შენდა ღმერთო ჩვენო დიდება შენდა მეუფეო ზეცათაო ნუგეშინისმცემელო სულო ჭეშმარიტებისაო, რომელი ყოველგან ხარ და ყოველსავე აღავსებ მადლითა შენითა, საუნჯეო კეთილთაო მომნიჭებელო ცხოვრებისაო, მოვედ და დაიმკვიდრე ჩვენ შორის და წმინდა მყვენ ჩვენ ყოვლისაგან ბიწისა და აცხოვნენ სახიერო სუნი ჩვენი. წმინდაო ღმერთო, წმინდაო ძლიერო, წმინდაო უკვდავ, შეგვიწყალენ ჩვენ. წმინდაო ღმერთო, წმინდაო ძლიერო, წმინდაო უკვდავ, შეგვიწყალენ ჩვენ. წმინდაო ღმერთო, წმინდაო ძლიერო, წმინდაო უკვდავ, შეგვიწყალენ ჩვენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ყოვლა წმინდაო სამებაო შეგვიწყალენ ჩვენ, უფალო გვიხსენ და გვილქინე ცოდვათა ჩვენთაგან. მეუფეო შეგვინდე უსჯულოებანი ჩვენი, წმინდაო მოიხილე და განკურნენ უძლურებანი ჩვენი სახელისა შენისათვის. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათა შინა, წმინდა იყავნ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავ ნება შენი, ვითარცა ცათა შინა ეგრეცა ქვეყანასა ზედა. პური ჩვენი არსობისა მომე ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა, და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან. ამინ. უფალო შეგვიწყალენ, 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 უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. მოვედით აყვანისვცეთ მეუფესა ჩვენსა ღმერთსა, მოვედით აყვანისვცეთ და შეურდეთ ქრისტესა მეუფესა ჩვენსა ღმერთსა, მოვედით აყვანისვცეთ და შეურდეთ თვით ქრისტესა მეუფესა და ღმერთსა ჩვენსა. მიწყალე მე ღმერთო დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა აღხოცე უსჯულოებაი ჩემი, უფრო ის გამბანე მე უსჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე, რამე თუ უსჯულოებაი ჩემი მეუწყი და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის, შენ მხოლოსა შეგცოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ, რათა განმართლდე სიტყვათაგან შენთა და სძლოს ჯასა შენსა, რამე თუ ესერა უსჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშვამე დედამან ჩემან, რამე თუ ესერა ჭეშმარიტებაი შეიყვარე უჩინონი და დაფარულნი სიბრძნისა შენისანი გამომიცხადენ მე, მასხურო მე უსუპითა და გამსმინდნე მე, განბანო მე და უფრო ის თოვლისა გამსპეტაკნე, მასმინო მე გალობაი და სიხარული და იხარებდნენ ძვალნი დამდაბლებულნი. გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველნი უსჯულოებანი ჩემნი ახოცენ, გული წმინდა დაბადე ჩემთან და ღმერთო და სულისფელი განმიახლე გვამსა ჩემსა, ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან, მომეც მე სიხარული მაცხოვარებისა შენისაი და სულითა მთავრობისაითა დამამტკიცე მე. ვასწავლნე უსჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენდა მოიქცენ. მიხსენ მე სისხლთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო, იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა, უფალო ბაგენი ჩემი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ კეთომცა გენება მსხვერპლი შემცა მეწირა, არამედ საკვერთხი არ აგთნდეს, მსხვერპლი ღმრთისა არ სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არ შეურაცხყოფს. კეთილი უყავ უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი. მაშინ ქნდეს მსხვერპლი სიმართლისა შესაწირავი და ყოვლადა საწველი, მაშინ შეიწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. კანონად სარწმუნოებისა და ხატად სიმშვიდისა და მოძღვრად მარხვისა ყო შენ ქრისტე მან სამწყსოსა შენისათვის ჭეშმარიტებით, ამისთვისცა მოიგე სიმდაბლითა სიმაღლე და სიგლახაკითა სიმდიდრე, წმინდაო დიდო მღვდელმთავარო ნიკოლოზ, ევედე ქრისტესა ღმერთსა შეწყალებად სულთა ჩვენთათვის. გაქებთ შენ საყვარელო წმინდაო მღვდელმთავარო ნიკოლოზ, ზეზთა მბრძოლო საკვირველთმოქმედო და უსათნოესო ქრისტესო, მრავალ სასყიდლისა წყალობისა მირონსა და საკვირველებათა ზღვისათა სოფლისათვის მიმადლებელო, ხოლო შენ ვითარცა გაქოს კადნიერება წინაშე ღმრთისა, ყოველთა ჭირთაგან განგვანთავისუფლენ ჩვენ, რათა დაუცხრომლად გადიდებდეთ გიხაროდნენ წმინდაო დიდო მღვდელმთავარო ნიკოლოზ, საკვირველთმოქმედო ყოვლად დიდებულო. წინასწარცნარაი კეთილქმნულებაი სულისა შენისაი ნეტარო ნიკოლოზ,. მქონებელი ეგე ქვეყნიერისა ბუნებისაი ანგელოზებრივითა სახითა გამოგაჩინა შენ ყოვლისა დაბადებულისა შემოქმედმან, ხოლო ჩვენ გვასწავა შენდა მიმართ ესე გალობა, გიხაროდენ დედის მუცლითვე განწმენდილო, გიხაროდენ სრულო სიკეთეო, გიხაროდენ შობითა შენითა მშობელთა განმაკვირვებელო, გიხაროდენ სულიერისა ძალისა შობითვე გამომაჩინებელო, გიხაროდენ მტილო აღთქმულისა ქვეყანისაო, გიხაროდენ ყვავილო ღვთაებრივისა ნერგისაო, გიხაროდენ სათნოო ვაზო ქრისტეს ვენახისაო, გიხაროდენ საკვირველებად მდინარეო ხეო იესოს სამოთხისაო, გიხაროდენ ყვავილო ედემშინა აღმომორჩებულო, გიხაროდენ მირონო ქრისტეს კეთილსუნელებისაო, გიხაროდენ ყოველთა სალმობათა განმაქარვებელო, გიხაროდენ სიხარულისა მომნიჭებელო, გიხაროდენ ბძენო მესაჭეო ივერიის წმინდისა ეკლესიისაო და მფარველო ერისა ჩვენისაო, გიხაროდენ წმინდაო მღვდელმთავარო ნიკოლოზ, საკვირველთმოქმედო ყოვლად დიდებულო, შენგან მომდინარე მირონის მხილველნი, სულითა და გულით ვნათლდებით, ღვთისგამძნობილო და გაღიარებთ შენ წყაროდ საკვირველისა და ცხოველსმყოფელისა მირონისა, რომლითაცა ვითარცა ცხოველისა წყლითა აღავსებს სარწმუნოებით მგალობელთა. ალელუია. გულისხმა ჰყოფთ ირაი გონება მიუწვდომელსა წმინდასა სამებასა, ნიკიას წმინდა მამათა თანა მართლმადიდებელი სარწმუნოებისა აღმსარებელი და მცველი ძესა მამისა თანა სწორად თანა დაუსაბამოდ და თანამოსაყდედ აღიარებდი, ხოლო უგუნურებასა არიოზისასა ამხილებდი. ამისთვის ისწავეს მორწმუნეთა შენდა მიმართ ესე გალობაი: გიხაროდენ დიდებულო სვეტო ღმრთისმსახურებისაო, გიხაროდენ მორწმუნეთა შესავედრებელო ქალაქო, გიხაროდენ მართლმადიდებლობისა სიმტკიცეო, გიხაროდენ ღმერთშემოსილო, გიხაროდენ მამისა თანასწორად ძისა მქადაგებელო, გიხაროდენ ეშმაკეულისა არიოზის წმინდისა კრებისაგან გამდევნელო, გიხაროდენ მამათა სიქადულო შვენიერებაო, გიხაროდენ ყოველთა ღვთისგამძნობილთა უბრძნესო, გიხაროდენ ცეცხლოვანთა სიტყვათა ნაკადულო, გიხაროდენ სამწყსოისა შენისა კეთილად დამწყსველო, გიხაროდენ რამეთუ შენ მიერ სარწმუნოებაი განემტკიცების, გიხაროდენ რამეთუ შენ მიერ მწვალებლობანი დაემხობიან, გიხაროდენ ბრძენო მესაჭეო ივერიის წმინდის ეკლესიისაო და მფარველო ერისა ჩვენისაო, გიხაროდენ წმინდაო დიდო მღვდელმთავარო ნიკოლოზ, საკვირველთმოქმედო ყოვლად დიდებულო. ზეგარდამო შენდამი მონიჭებულითა ძალითა მწარედ ვნებულთა ცრემლი ყოველი აღხოცე, ღმერთშემოსილო მამაო ნიკოლოზ, რამე თუ მშიერთ გამოუჩნდი გამომზრდელად, ზღვათა შინა მყოფთა კეთილწარმართველად, სნეულთ მკურნალად და შემწედ ყოველთა მგალობელთა ღმრთისა მიმართ. ალელუია. ზეციერითა და არამიწიერითა საგალობელითა საგალობელ ხარ შენ ჭეშმარიტად მამაო ნიკოლოზ, რამე თუ არა ძალუც ძესა ხორციელსა სიწმინდისა შენისა გამოთქმაი, გარნა ჩვენ სიყვარულითა შენითა ძლეულნი გიღაღადებთ, გიხაროდენ ხატო ცხოვართა და მწყემსთაო, გიხაროდენ წმინდაო განბანელო სვინდისისაო, გიხაროდენ სათნოებათა რჩეულო ჭურო, გიხაროდენ განწმენდილო და პატიოსანო კარავო მადლისაო, გიხაროდენ ყოვლად ბრწყინვალეო და ყოველთაგან შეყვარებულო ლამპარო, გიხაროდენ სხივ-ოქროვანო უბიწო ნათელო, გიხაროდენ ანგელოზთა ღირსეულა თანამზრახველო, გიხაროდენ კაცთა კეთილო მოძღვარო, გიხაროდენ მართლისა სარწმუნოებისა კანონო, გიხაროდენ ჭეშმარიტისა სიმშვიდისა სახეო, გიხაროდენ რამე თუ შენ მიერ ხორციელთა ვნებათა განვეშორებით, გიხაროდენ რამე თუ შენით სულიერთა სიტკბოებითა აღვივსებით, გიხაროდენ ბრძენო მესაჭეო ივერიის წმინდისა ეკლესიისაო და მფარველო ერისა ჩვენისაო, გიხაროდენ წმინდაო დიდო მღვდელმთავარო ნიკოლოზ, საკვირველთმოქმედო ყოვლად დიდებულო. შემაშფოთებს მე სიმწარე გონებისა ჩემისა, რამე თუ უღირსად ვაქებ საკვირველებათა შენთა ნეტარო ნიკოლოზ და არცა სხვათა ძალუც გამოთქმა იმათი, დაღა თუ მრავალნი მჭერმეტყველებდნენ და თქუმათ აღიძვროდიან, ხოლო ჩვენ საკვირველად შენ შორის დიდებულსა ღმერთსა კადნიერად უგალობთ. ალელუია. მახლობელთაცა და შორიელთაცა ესმა სასწაულთა შენთა დიდებაი ღვთისგამძნობილო ნიკოლოზ, ვითარ ჰაერსა შინა მადლისა მიერ სუბუქითა ფრთებითა მფრინავი შეეწევი ჭირვეულთა და სწრაფლ იხსნი შენდა მიმართ მგალობელთა. გიხაროდენ განქარვებაო მწუხარებისაო, გიხაროდენ მოღებაო მადლისაო,. გიხაროდნენ მეღვსეულად ბოროტთა განმდევნელო, გიხაროდენ სანატრელთა სახიერებათა დამნერგველო, გიხაროდენ მჭირთა შინამყოფთა მსწრაფლ-ნუგეშინისმცემელო, გიხაროდენ ღვთივ გარდამომდინარეთა საკვირველებათა ზღვაო, გიხაროდენ ღმრთივ წერილოფიცა რო ქრისტეს მცნევისაო, გიხაროდენ დაცემულთა მტკიცეო აღმადგინებელო, გიხაროდენ მართლმდგომარეთა ძლიერებაო, გიხაროდენ რამე თუ შენ მიერ ყოველნი სიცბილნი განშიშვლდებიან, გიხაროდენ რამე თუ შენ მიერ ყოველნი სიმართლენი აღესრულებიან, გიხაროდენ ბძენო მესაჭეო ივერიის წმინდის ეკლესიისაო და მფარველო ერისა ჩვენისაო, გიხაროდენ წმინდაო დიდო მღვდელმთავარო ნიკოლოზ, საკვირველთმოქმედო ყოვლად დიდებულო. ძმინვარესა ზღვასა შინა ნავითმავალთ წარწმედისათვის გამზადებულთ, ღმრთიმავალ ვარსკვლავად გამოუჩნდი საკვირველთმოქმედო წმინდაო ნიკოლოზ, ოდეს მომწოდებელთა ხსნად მოევლინე და განაგდე გარშემო მფრინავ ეშმაკთა სიმრავლე, ნავის დანთქმისა განმზრახველი და ასწავე მორწმუნეთა გალობა იღმრთისა მიმართ. ალილუია. სიღრატაკისა გამო ბიწიერისა ცხოვრებისათვის გამზადებულთა ქალწულთა იხილეს გლახაკთა მიმართ დიდი მოწყალება ის შენი ყოვლად ნეტარო მამაო ნიკოლოზ, ოდეს მოხუცებულსა მშობელსა მათსა მალულად მიეცი სამი გვადრუცი სავსე იოქროითა და განარინე იგინი ასულთა თვისთა თანა ცოდვითა დაცემასა, ამისთვის გესმის ყოველთაგან. გიხაროდენ დიდი საწყალობისა საუნჯეო, გიხაროდენ კაცთა მიმართ განგებისა ნებისა აღმასრულებელო, გიხაროდენ საზრდოო და სიხარულო შენ და მოლტოლვილთაო, გიხაროდენ დაულევნელო პურომშიერთაო, გიხაროდენ ღვთივმიმადლებელო სიმდიდრეო გლახაკთაო, გიხაროდენ დავრდომილთა მსწრაფ-აღმადგინებელო, გიხაროდენ გლახაკთა მსწრაფლშემსმენო, გიხაროდენ გაჭირვებულთათვის კეთილად მზრუნველო, გიხაროდენ სამთა ქალწულთა უბიწოდ მაქორწინებელო, გიხაროდენ გულსმოდგინეო მცველო სიწმინდისაო, გიხაროდენ უსასო ქმნილთა სასოებაო, გიხაროდენ ყოვლისა სოფლისა ნეტარებაო, გიხაროდენ ბრძენო მესაჭეო ივერის წმინდის ეკლესიისაო და მფარველო ერისა ჩვენისაო, გიხაროდენ წმინდაო დიდო მღვდელმთავარო ნიკოლოზ, საკვირველთმოქმედო ყოვლად დიდებულო. ჭირთა შინა მხსნელად გიცნობს შენ ყოველი სოფელი ყოვლად ნეტარო ნიკოლოზ, რამე თუ ქვეყანასა ზედა და ზღვათა შინა მოგზაურთა წინა უძღვი და შეეწევი, მრავალგზის ბოროტთაგან მყის განარიდებ და იხსნი ყოველთა მხმობელთა ღმრთისა მიმართ. ალილუია. უსამართლოისა სიკვდილისათვის გამზადებულთა შენდა მიმართ მვედრებელთა მხედართმთავართა აღმოუბრწყინდი, ვითარცა ნათელი ცხოვრებისა კეთილო მწყემსო ნიკოლოზ, ოდეს ეჩვენე ძილის შორისა მეფესა დაეცმას შიში და უბრძანე მსწრაფლ განტევებაი ამათი, ამისთვის ჩვენცა მათთანა მადლობით გიღაღადებთ. გიხაროდენ გულმოდგინედ მომწოდებელთა შენთა შემწეო, გიხაროდენ უსამართლოისა სიკვდილისაგან დამცველო, გიხაროდენ ცილის წამებათაგან დამფარველო, გიხაროდენ უსამართლოთა ბჭობათა დამარღვეველო, გიხაროდენ სიცრუისა ვითარცა დედაზარდლისა ქსელისა დამადნობელო, გიხაროდენ ჭეშმარიტისა აღმამაღლებელო, გიხაროდენ უბრალოთა საკვირელთაგან განმანთავისუფლებელო, გიხაროდენ მკვდართაცა აღმადგინებელო, გიხაროდენ გამომაჩინებელო სიმართლისაო, გიხაროდენ შემარცხვენელო სიცრუისაო, გიხაროდენ რამე თუ შენ მიერ უბრალონი მახვილისაგან იხსნებიან, გიხაროდენ რამე თუ შენ მიერ ნათელი შეიტკბობის, გიხაროდენ ბძენო მესაჭეო ივერიის წმინდის ეკლესიისაო და მფარველო ერისა ჩვენისაო, გიხაროდენ წმინდაო დიდო მღვდელმთავარო ნიკოლოზ საკვირველთმოქმედო ყოვლად დიდებულო. წვალებელთა ღვთისმგმობელი სიცრუისა მამხილობელო, სიბნელისა გამდევნელი ჭეშმარიტებისა ქადაგად გამოჩნდი ნეტარო ნიკოლოზ, ასწავებდი რა მკვიდრთა შენისა ქალაქისათა, ყოველი სოფელი აღავსე მადლითა სარწმუნოებისათა, აწუყვე ჩვენგანცა წმინდაო წარაქციე წვდიადი ცოდვისაი, მწვალებლობისაი, რათა უგალობდეთ ღმერთსა. ალილუია. ახალა ნოედ საცხოვრებელისა კიდობნისა წინამძღვრად გულისხმა გიყოფთ მძაფრთა ღელვათა დამაცხრობელად და საღმრთოისა სიმშვიდისა მომნიჭებლად გიცნობთ შენ, წმინდაო მამაო ნიკოლოზ მღაღადებელნი, გიხაროდენ ღელვა გვემულთა მშვიდო ნავსაყუდელო, გიხაროდენ დანთქმულთა განთქმულო მფარველო, გიხაროდენ განსაცდელსა შინა მყოფთა მენავეთა კეთილმესაჭეო, გიხაროდენ ზღვის ღელვათა დამაყუდებელო, გიხაროდენ ქართაგან ვნებულთა შემწეო, გიხაროდენ გაყინულთა განმატფობელო, გიხარვდენ ნათელო ურვისა სიბნელისა განფანტველო, გიხარვდენ მნათობო ქვეყანისა ყოველთა კიდეთა განმანათლებელო, გიხარვდენ ცოდვათა ჯურღმულისაგან კაცთა დამხსნელო, გიხარვდენ ჯოჯოხეთისა ცეცხლსა შინა ეშმაკისა შთამხდელო, გიხარვდენ რამე თუ შენ მიერ კადნიერად მოვიღებთ უფსკულსა ღვთისა წყალობისასა, გიხარვდენ რამე თუ შენით მეოხებითა წარღვნის რისხვასა განშორებულნი ღმთისათანა მშვიდობისა ზიარ ვიქმნებით. გიხარვდენ მბრძენო მესაჭეო ივერიის წმინდის ეკლესიისაო და მფარველო ერისა ჩვენისაო. გიხარვდენ წმინდაო დიდო მღვდელმთავარო ნიკოლოზ საკვირველთმოქმედო ყოლად დიდებულო. საკვირველა და სასწავლად გვიჩნს შენდა მოლტოლვილთა ნეტარო ნიკოლოზ, წმინდა ეკლესიაი შენი, რამე თუ მუნ მცირისა ლოცვითა შეწირვითა დიდთა სნეულებათა კურნებასა მოვიღებთ. უკეთუ სასოებასა საღმრთოსა შენდა ხოლო მივაპყრობთ ღაღადმყოფელნი ალილუია. ჭეშმარიტად ყოველთა შემწედ გიცნობთ შენ ღმერთშემოსილო ნიკოლოზ, რომელი შემოჰკრებ შენდამი მოლტოლვილთა ვითარცა განმანთავისუფლებელი, საზრდოისა მიმცემი და მსწრაფმკურნალი მათი და ქებად და გალობად აღმძვრელი ყოველთა. გიხარვდენ ყოლად სახეთა კურნებათა წყაროო, გიხარვდენ სნეულთა შეწევნაო, გიხარვდენ სისკარო უსჯულოებისა წვდიათსა გზათა შეცდომილთათვის ელვარეო, გიხარვდენ სიცხესა შრომით დამაშვრალთათვის ცვარო ზეციურო, გიხარვდენ მევედრებელთა კეთილწარმართველო, გიხარვდენ მთხოველთათვის სიუხვისა მიმნიჭებელო, გიხარვდენ რომელი წინა უძღვი თხოვასა, გიხარვდენ მხცოვანთა ძალისა განმაახლებელო, გიხარვდენ ჭეშმარიტისა გზისა შეცდომილთა მამხილობელო, გიხარვდენ საღმრთო და საიდუმლოთა სარწმუნო მსახურო, გიხარვდენ რამე თუ შენ მიერ დავრდგუნავთ შურსა, გიხარვდენ რამე თუ შენ მიერ კეთილსა ცხოვრებასა ვისწავებთ, გიხარვდენ მბრძენო მესაჭეო ივერიისა წმინდის ეკლესიისაო და მფარველო ერისა ჩვენისაო, გიხარვდენ წმინდაო დიდო მღვდელმთავარო ნიკოლო საკვირველთმოქმედო ყოლად დიდებულო. ყოველნი სალმობანი ჩვენი დააცხრენ მეოხო ჩვენო ნიკოლოზ, მადლნი წამლობანი განაზავენ დამატკბობლად სულთა და მხიარულყოფად გულთა მათთა, რომელნი შეწევნისათვის გიხმობენ და ღმერთსა უგალობე ალილუია. სცნათა ღვთივგამგრძნობილო მამაო ნიკოლოზ, შენ მიერ სიცხვლეულთა უკეთურთა ამაო სიბრძნეი, ოდეს მკრეხელი არიოს განყოფილი ღმრთაებისა და საბელიოს შემრეველი წმინდისა სამებისა დასდგუნე, ხოლო ჩვენ მართლმადიდებლობასა შინა განგვაძლიერენ, ამისთვის გიღაღადებთ, გიხარვდენ მფარო მცველო კეთილმსახურებისაო, გიხარვდენ მახვილო განმკვეთელო ბოროტმსახურებისაო, გიხარვდენ საღმრთოთა ბრძანებათა მქადაგებელო, გიხარვდენ ღმთის საძაგელთა მოძღვრებათა მომსწვრელო, გიხარვდენ ღვთივდამყარებულო კიბეო, რომლისა მიერ აღვალთ ზეცად, გიხარვდენ სიტყვითა შენითა უგუნურთა განმაბრძნობელო, გიხარვდენ მცონარეთა და უზრუნველთა კეთილზნეობით აღმძვრელო, გიხარვდენ ღვთივგარდამოტოვებულო საფარველო, მრავალთა დამფარველო, გიხარვდენ ღვთისმცნებათა დაუშრეტელო ნათელო, გიხარვდენ სხივო უფლისმიერი სამართლისაო, გიხარვდენ რამე თუ სწავლითა შენითა შეიმუსრიან თავნი მწვალებელთანი, გიხარვდენ რამე თუ მორწმუნენი შენ მიერ ღირსი ქნებიან დიდებისა, გიხარვდენ მბრძენო მესაჭეო ივერიის წმინდის ეკლესიისაო და მფარველო ერისა ჩვენისაო, გიხარვდენ წმინდაო დიდო მღვდელმთავრო ნიკოლოზ საკვირველთმოქმედო ყოლად დიდებულო. მნებებელ მან სულისა ცხონებისა მან წმინდაო მღვდელმთავარო ნიკოლოზ ჭეშმარიტად ხორცი შენი სულსა დაუმორჩილე, უწინარეს ყოვლისა მდუმარებითა და გულისთქუმითა თანამბრძოლითა საქმესა შენსა განზრახვაი და საღმრთო ხედვაი შესძინე და სულად გულისხმისმყოფელი კადნირად ზრახევდი ღმთისა და ანგელოზთა მისთა თანამგალობელი ალილუია. საკვირველთმოქმედებათა შენთა მაქებელთათვის და შენგან შეწევნისა მემედრებელთათვის მტკიცე ზღუდე ხარ ყოლად ნეტარო. ამისთვის შეგთხოვთ ცოდვილნი სასოებით ყოველთა ზედა დასხმათაგან მტერთასა სალმობათა და ჭიდთაგან განგვანთავისუფლენ სიყვარულით მხმობელნი. გიხარვდენ სულიერთა სილახაქეთაგან მხსნელო, გიხარვდენ უხრწნელისა სიმდიდრისა მბოძებელო, გიხარვდენ სიმართლისათვის მშიერთა მოუკლებელო საზრდელო, გიხარვდენ ცხონებისა მწყურვალთათვის დაულევნელო სასმელო, გიხარვდენ ამბოხისა და ბრძოლისაგან დამცველო, გიხარვდენ კრულებათა და ტყვეობათაგან განმანთავისუფლებელო, გიხარვდენ შეურვებულთა ყოლად საქებელო შემწეო, გიხარვდენ მტერთა დასხმისაგან უძლეველო დამფარველო, გიხაროდენ მრავალთა წარწყმედისაგან მხსნელო, გიხაროდენ ბევრეულთა უნებლად დამცველო, გიხაროდენ რამ თუ ცოდვილნი უწყალოსა სიკვდილსა განეკრძალებიან შენ მიერ, გიხაროდენ რამ თუ შენით მონანულნი სამარადისოსა ცხოვრებასა დაიმკვიდრებენ, გიხაროდენ ბრძენო მესაჭეო ივერიის წმინდის ეკლესიისაო და მფარველო ერისა ჩვენისაო, გიხაროდენ წმინდო დიდო მღვდელმთავარო ნიკოლოზ, საკვირველთმოქმედო ყოვლა დიდებულო. ყოვლადწმინდისა სამებისა საგალობელი სხვათა უმეტეს აღავლინე გონებით, სიტყვით და საქმით, ყოვლად ნეტარო ნიკოლოზ, ყოველთათვის საცნაურ ყვენ წესნი და კანონი მართლმადიდებლობისანი და სარწმუნოებით, სასოებით და სიყვარულით გვასწავე მხოლო ისა ღმრთისა გალობაი. ალილუია. ცხოვრებისა ბნელსა შინა მსხდომთათვის დაუშრეტელსა ნათელი ცის კრონად სხივად გხედავთ შენ, ღვთივგამორჩეულო მამაო ნიკოლოზ, რამე თუ უნივთოთა ანგელოზთა თანა ნათლითა ზიარებულო, წმინდისა სამებისა შეუქმნელსა ნათელსა ზედა მზრახველი განანათლებ მორწმუნეთა სულსა, შენ და მიმართ მგალობელთა, გიხაროდენ სამ მზის ნათლისა გამობრწყინვებაო, გიხაროდენ დაუვალისა მზისა ცისკარო, გიხაროდენ საღმრთოთა ცეცხლითა აღნთებულო სანთელო, გიხაროდენ რამე თუ დაშირტე უღმრთოებისა ცეცხლი ეშმაკეული, გიხაროდენ მართალ სარწმუნოებისა ბრწყინვალე ქადაგებაო, გიხაროდენ სახარებისა ნათლისა კეთილსახილველო ელვარებაო, გიხაროდენ მწვალებლობათა შემწველო ელვაო, გიხაროდენ მაცდუნებელთა ზარის დამცემო ქუხილო, გიხაროდენ ჭეშმარიტისა სიბრძნისა მასწავლებელო, გიხაროდენ საიდუმლოისა გონებისა გამცხადებელო, გიხაროდენ რამე თუ შენ მიერ დაიდგუნვის თაყვანისცემა ქმნულისაი, გიხაროდენ რამე თუ შენ მიერ სამებისაი ვითარცა შემოქმედისა თაყვანისცემაი განემტკიცების, გიხაროდენ ბრძენო მესაჭეო ივერიის წმინდის ეკლესიისაო და მფარველო ერისა ჩვენისაო, გიხაროდენ წმინდაო დიდო მღვდელმთავარო ნიკოლოზ, საკვირველთმოქმედო ყოვლად დიდებულო. შენ და ღვთივბოძებულისა მადლისა მცნობელნი შეწევნასა შენსა ვითხოვთ, ყოვლად დიდებულო მამაო ნიკოლოზ, თანამდებობისაებრ სიხარულითა დღეს სასწაულობთ და აღვასრულებთ ხსენებასა შენსა, აღო რაც ხელა არიან საკვირველებანი შენი ვითარცა ვარსკვლავ ნიცისანი და ზღვისა ქვიშანი, ესე ვითარითა განკვირვებულნი ვგალობთ ღმრთისა მიმართ, ალილუია. მქონებელი ნიშთა და სასწაულთა შენთანი სიყვარულით გაქებთ ყოვლად ნეტარო, რამე თუ შენ შორის სამებით დიდებული ღმერთი, საკვირველად გამოჩნდების დაღაცა თუ ფსალმუნთა და შესხმათა შევწიოთ მრავალსა, ვერ შემძლებელნი გამოთქუმა და საკვირველებათა შენთა გიღაღადებთ, გიხაროდენ მეუფისა მეუფებათა ისა და უფლისა უფლებათა ისა მსახურო, გიხაროდენ ზეციურთა ძალთა თანა დამკვიდრებულო, გიხაროდენ მთვივდაცულისა ერისა ჩვენისა შეწევნაო, გიხაროდენ ნათესავისა ქრისტიანეთა აღმაღლებაო, გიხაროდენ ძლევისა მოსახელეო, გიხაროდენ განგებით გამორჩეულო გვირგვინოსანო, გიხაროდენ ყოველთა სათნოებათა სარკეო, გიხაროდენ შენ და მოლტოვლილთა მუზარადო, გიხაროდენ ღმრთისა და ღვთისმშობელისა შემდგომად ყოველთა სასოებაო, გიხაროდენ ხორცთა ჩვენთა სიმართლეო და სულთა ცხოვნებაო, გიხაროდენ რამე თუ შენ მიერ საუკუნოისა წარწყმედისაგან ვიხსნებით, გიხაროდენ რამე თუ შენ მიერ დაუსრულებელსა ცხოვრებასა ვეზიარებით, გიხაროდენ ბრძენო მესაჭეო ივერიის წმინდის ეკლესიისაო და მფარველო ერისა ჩვენისაო, გიხაროდენ წმინდაო დიდო მღვდელმთავარო ნიკოლოზ, საკვირველთმოქმედო ყოვლად დიდებულო. ჰოი ყოვლადწმინდაო და ყოვლად საკვირველო მამაო ნიკოლოზ, ყოველთა მწუხარეთა ნუგეშინის მცემელო, მიითვალე შესაწიავი ესე ჩვენი და ვითარცა უფლისა წინაშე კადნირად მდგომარემან, ითხოვე განდრინებაი ჩვენი ცეცხლთაგან ჯოჯოხეთისათა, რაითა ჩვენ ცოდვილნიცა შენთანა უგალობდეთ ღმერთსა. ალილუია, ალილუია, ალილუია. ჰოი ყოვლადწმინდაო და ყოვლად საკვირველო მამაო ნიკოლოზ, ყოველთა მწუხარეთა ნუგეშინის მცემელო, მიითვალე შესაწირავი ესე ჩვენი და ვითარცა უფლისა წინაშე კადნირად მდგომარემან, ითხოვე განდრინებაი ჩვენი ცეცხლთაგან ჯოჯოხეთისათა, რათა ჩვენ ცოდვილნიცა შენთანა უგალობდეთ ღმერთსა. ალილუია, ალილუია, ალილუია. ჰოი ყოვლად წმინდაო და ყოვლად საკვირველო მამაო ნიკოლოზ, ყოველთა მწუხარეთა ნუგეშინის მცემელო, მიითვალე შესაწირავი ესე ჩვენი და ვითარცა უფლისა წინაშე კადნირად მდგომარემან, ითხოვე განდრინებაი ჩვენი ცეცხლთაგან ჯოჯოხეთისათა, რათა ჩვენ ცოდვილნიცა შენთანა უგალობდეთ ღმერთსა. ალილუია, ალილუია, ალილუია.. წინაისწარც ნა რა იკეთილ ქმნულებაი სულისა შენისაი ნეტარო ნიკოლოზ, მქონებელი ეგე ქვეყანიერისა ბუნებისაი, ანგელოზებრივითა სახითა გამოგაჩინა შენ ყოვლისა დაბადებულისა შემოქმედმან, ხოლო ჩვენ გვასწავა შენდა მიმართ ესე გალობა. გიხაროდენ დედის მუცლითვე განწმენდილო, გიხაროდენ სრულო სიკეთეო, გიხაროდენ შობითა შენითა მშობელთა განმაკვირვებელო, გიხაროდენ სულიერისა ძალისა შობითვე გამომაჩინებელო, გიხაროდენ მტილო აღთქმულისა ქვეყანისაო, გიხაროდენ ყვავილო ღვთაებრივისა ნერგისაო, გიხაროდენ სათნოო ვაზო ქრისტეს ვენახისაო, გიხაროდენ საკვირველებად მდინარეო ხეო იესოს სამოთხისაო, გიხაროდენ ყვავილო ედემშინა აღმომორჩებულო, გიხაროდენ მირონო ქრისტეს კეთილსუნელებისაო, გიხაროდენ ყოველთა სალმობათა განმაქარვებელო, გიხაროდენ სიხარულისა მომნიჭებელო, გიხაროდენ ბრძენო მესაჭეო ივერიის წმინდისა ეკლესიისაო და მფარველო ერისა ჩვენისაო, გიხაროდენ წმინდაო დიდო მღვდელმთავარო ნიკოლოზ, საკვირველთმოქმედო ყოვლადადებულო. გაქებთ შენ საყვარელო წმინდაო მღვდელმთავარო ნიკოლოზ, ზესთამბრძოლო საკვირველთმოქმედო და უსათნოესო ქრისტესო, მრავალსასყიდლისა წყალობისა მირონსა და საკვირველებათა ზღვისათა სოფლისათვის მიმადლებელო, ხოლო შენვითარცა გაქუს კადნიერებაი წინაშე ღმრთისა, ყოველთა ჭირთაგან განგვანთავისუფლე ჩვენ, რათა დაუცხრომელად გადინებდეთ. გიხაროდენ წმინდაო დიდო მღვდელმთავარო ნიკოლოზ, საკვირველთმოქმედო ყოვლადიდებულო. ჰოი ყოვლად სანატრელო წმინდაო მღვდელმთავარო ნიკოლოზ, ბრძენო მესაჭეო საქართველოს წმინდის ეკლესიისა და მფარველო ერისა ჩვენისაო, მამისა სათნო, ძისა მიერ განათლებულო, სულითა წმინდისა განბრძნობილო, ანგელოზთა და შეერთებულო, მოციქულთა მოსაყდრეო, მოწამეთა თანამოღვაწეო, მღვდელმთავართა შვენიერებაო, სარწმუნოებისა წინამძღვარო, მართლმორწმუნეთა შემწეო და შესავედრებელო, ჰოი ყოვლადიდებულო წმინდაო მღვდელმთავარო ნიკოლოზ, სიწმინდითა შენითა მრავალთა სასწაულთა მოქმედო, დამკვიდრებულითა შენთანა საღმრთოითა მადლითა, განანათლე და დაიფარე ღვთივდაცული ერი ჩვენი მთავრობა და მხედრობა მისი, უწმინდესი და უნეტარესი სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქი და მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსი და ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტი მამაი ჩვენი ილია, საქართველოს ეკლესიის წმინდა სინოდი, ყოვლად სამღვდელონი მიტროპოლიტნი, მთავარეპისკოპოსნი, ეპისკოპოსნი და ყოველნი სამღვდელონი, სამონაზნე დასნი და ყოველნი მართლმადიდებელნი ქრისტიანენი, ევედრე წმინდაო ნიკოლოზ, შენ მიერ ქადაგებულსა ღმერთსა რათა მოგვმადლოს სულთა და ხორცთა მშვიდობა და სიმართლე და ვადიდებდეთ სახიერებასა მისსა. ჰოი ყოვლად ნეტარო დიდო მღვდელმთავარო ნიკოლოზ, ყოვლადწმინდისა სამებისა მიერ ღვთივ მშვენიერად განათლებულო და მრავალთა სათნოებათა შენთათვის ყოვლად ბრწყინვალეთა გვირგვინითა პატივცემულო, მეოხ გვეყავ წინაშე მისა, რაითა მოგვანიჭოს მართლმადიდებლობით განათლება, კეთილთა საქმეთა მიერ გაბრწყინება და სასუფეველსა ცათასა დამკვიდრება, ანგელოზთა თანა გალობა, წმინდათა თანა სუფევა, ღირსთა თანა გვირგვინოსნება, რათა მარადის ვუგალობდეთ შენსა განმადიდებელსა მამასა, შენსა მაკურთხეველსა ძესა და შენსა განმაბრძნობელსა სულსა წმინდასა, რომელსა ჩვენის ყოველი დიდება, პატივი და თაყვანისცემა აწნამარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ღირსას ჭეშმარიტათათა გადიდებდე ჩვენ ღვთისმშობელო, რომელი მარადის სანატრელი იქმენ ყოვლად უბიწო და დედად ღვთისა ჩვენისა, უპატიოსნესა ქერუბიმთასა და აღმატებით უზესთა ესა სერაფიმთასა, განუხრწნელად მშობელსა სიტყვისა ღვთისასა მხოლოსა ღვთისმშობელსა გალობით გადინებდეთ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აწნამარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო ლოცვითა ყოვლადწმინდისა დედისა შენისათა ღირსთა და ღმერთშემოსილთა მამათა ჩვენთათა და წმინდისა მღვდელმთავრისა ნიკოლოზისათა და ყოველთა წმინდათა შეგვიწყალენ ჩვენ. ამინ..